გავაგზავნოთ შექმნა რედაქტირებად წინა შესასვლელის შექმნათ მოდით ახლა ქანობი სახურავის სავარაუდოდ რა თქმა უნდა ქანობი ალბათ ლოგიკურია ფანჯრის დაბლა პირიდან შეიძლება უფრო დაბლა ნაწილიდან იქნება დაქანებული წინა მიმართულებით მოკლედ ნახოთ ახლა რა შეგვიძლია გავაკეთოთ ეს არის ჩვენი ფანჯარა რომელიც იმყოფება ზედა სართულზე სახელწოდებით ბელეტაჟი ხო თუ მოვნიშნავთ ამ ფანჯარას შევალთ მართვის პანელში, ნუ ისედაც ჩანს, მაგრამ ჯობია, აქედან დავშევხედოთ. სიმაღლე იატაკის ნიშნულიდან 1 მეტრაზე აქვს. Ну, იგივე პარამეტრი აი ეკევე წერა ცნობისათვის. ესე იგი, თუ გადავალთ ბელეტაჟზე, აქ შეგვილია და უნდა დავხაზოთ შესაბამისი გადახურვა. შევხედოთ კიდევ ერთხელ სურათს. Ну, არ მოდის პრაქტიკულად ამ კუთხემდე, მიბჯენილი არის იმ კედელთან. მოკლედ, გამოთავლოთ დაახლოებით, სად გვინდა მივიღოთ მისი განლაგება, ანუ შესაბამისად ადგილმდებარეობა. უგაცავად ბელეტაჟი რა თქვი, ნახევარსარდაფია, უგაცავად აგერავედით. ნახევარსარდაფზე გავთიშავ ყველა არასაჭირო ლეიერს, ესენი არიან სახურავი კოჭებზე ვიზუალურად ხელს. ამ შემთხვევაში მიშლის მეც და რა თქმა უნდა თქვენც, როგორც საყურებლად. ამიტომ სახურავი კოჭები გავთიშავთ. მოგეს დავაჭიროთ. აი ეს არის ჩვენი ფანჯარა და ამის პირზე სადღაც აი ამ კუთხიდან დაახლოებით ამის შუამდე მოведით. ზუსტად ზომას არ ვიღებ, თუ მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, მაშინ ზუსტად უნდა გაკეთდეს განსაზღვრული მანძილით კონკრეტული კუთხიდან შესაბამის ადგილას. Ну, მაინც გასაგები რომ იყოს, ну, აი მაგალითად შეხედოთ გადაკვეთთან ხედავთ ამ შუაწერტილს, თუ მანდა მაინც განსაზღვრული მანძილი გვინდა, მაშინ იმ მანძილით შემოვწერთ. მაგრამ რეალურად ახლა რა უნდა იყოს ეს მანძილი, შევხედოთ მოდით კიდევ ერთხელ სურათს. ფაქტიურად უნდა ფარავდეს ამ ჩვენს მოშენებას, ხო ასეა? ამიტომ შეგვიძლია წინას არ ნახოთ. ჩავრთოთ ჩვენება უფრო სწორად, გავააქტიროთ ეს ღილაკი. ჩართულია შევეხები გამეორების მიზნით ბელო გარენს თორი მიმდინარე სართულიდან ქვემოთ სართული ჩვენება და ექამდე უნდა მოვიდეს სახურავი. მოკლედ გავააქტიროთ ხელსაწყო სახურავი, გადავრთეთ ხელსაწყოზე უფრო სწორად გეომეტრიული მეთოდის ხაზზე ერთქანობიანზე, ამოვირჩიოთ მართკუთხედი და შევადგინოთ სიმაღლე რამ სიმაღლეზე გვინდა იყოს აწეული ნიშნულიდან. ესე იგი ეს იქნება 2 მეტრი, შევიდეთ აქაც უფრო დაწვრილებით ნახოთ ეს პარამეტრი. ანუ 2 მეტრის შესაბამისად მიმდინარე ნიშნული იგულისხმება, დაბლითა ნულოვანი პარამეტრი და 5 მეტრი გამოგდეთ. კიდევ ერთხელ ვამახვილებ ყურადღებას, ვისაც ცოტა გაუგებარია. ბელეტაჟი არის ნულოვანი სართული, სართულის სიმაღლე 3 მეტრი არის, ანუ თითოეული სართულის სიმაღლე 3-ია, პრაქტიკულად ზემოთ რაც მინდის არ შეგვიცვლია ჩვენ გამომდინარე აქედან. რახალ მიმდინარე სართულის ნიშნულიდან, ანუ ნახევარ მანსარდიდან არის 2 მეტრი წაწეული, ნულოვანი ნიშნულიდან აი კარი მითებული 5 მეტრი გამოდის. რა თქმა უნდა, შესაძლებელია აქ რიგ შემთხვევაში, როდესაც ვიცით და გვესმის რა არის, ამოვირჩიოთ საჭირო ნიშნელი. მაგალითად, იგი როგორც არის გარეთ თორი ამ შემთხვევაში ერთნაირი მაჩვენებელი გვექნება. Ну, დაუბრუნდები всё პროექტის 0-დან 10-ს, თუმცა კიდევ რა ხდებით, მე მგონი რა ქრო რიცხვი შევცვალო, შესაბამისად შეიძლება. მოდით ცოტა დაბლა დავწევ, გასაგები რომ ფანჯარა 1 მეტრზე არის. ხომასი, ამიტომ კიდევ ერთხელ 3-დეში გადავალ. ნიშნული 2 მეტრიდან იგულისხმება, რომ აი ამ სართულის ნიშნულიდან კედელს მოვნიშნავ ახლა პირობითად იმ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, რომ კედლის ძირი პრაქტიკულად დევს ნიმუშზე და ნიშნულზე უკაცრავად და აი აქედან 2 მეტრი, ну რაღაც ზემოთ იქნება, ხო? ჩვენ გვინდა 1 მეტრზე. გადავედი ისევ სართულის გეგმაზე. ჩავდე ხელახლა სახურავი. და ნიშნულის პარამეტრში შევიყვანოთ მეტრზე ნაკლები. მაგალითად, დავტოვოთ 1-10 სანტიმეტრი და შევხედოთ საჭიროებს შემთხვევაში, მე რა თქმა უნდა, შევიტანთ იმ ცვლილებას, რაც დაგჭირდება. პარამეტრებს კიდევ არ ვეხები, რა შემადგენლობის იქნება, ამაზე მერე ცალკე ვისაუბროთ, როცა დრო მოვა. მოკლედ, აი ამ კუთხიდან შემიძლია დავიწყო ხაზვა, ან იმ კუთხიდან შემიძლია დავიწყო ხაზვა, ну არსებითად მნიშვნელობა არ აქვს. მოდით გავატაროთ ღერძი. ხო, ეს არის ჩვენი ნალესი. ქვემოთ გამოვშოთ ცოტა ხნით რომ მიგახვედროთ, აი ეს არის ჩვენი კედლის პირი, ანუ კედლის პირზე ვაკეთებ ამ განსაზღვრას. ჩავრთე ისევ ჩვენება, ესე იგი კუთხიდან ნალესის
კუთხემდე. Ну, რა თქმა უნდა, შეიძლება ზედმეტიც გავაკეთე ამ კუთხიდან, მაგრამ ყოველ შემთხვევაშიც ერთგვარი გამეორებაც გექნებათ დამატებითი მართვაშულებს, რასაც გავაკეთებ. ერთი წკაპი და მეორე წკაპამდე მე მიმართულება უნდა გავაკეთოთ ამაღლების, აი ეს დახრილობა 25 გრადუსიანი საით უნდა იყოს და იქით ხარეს უნდა იყოს შიგნით. იმიტომ რომ ამაღლება იქით კი არის, მაგრამ აქით გამოგივა დადაბლება. Ანუ დაიწევს დაბლა. ხაზა დაიწყოთ აი ამ კუთხიდან. Tamam, saçları bir şey yapmış, şimdi adamı her şeyi görüyor, eskola zama şey oldu. Ну, ama bu da faktik olarak şeyle bapi da bir amis pişirdi, şeyle bapi çöpte garet, ну, eski tam kanser olarak her saçları bir şey yapmış. Diğer bir daha sonra bir da bir amis pişirdi. Ne kadar mı evet, samdeşi? Oksnat, monishna. Ну, ჩვენik მემგონი შევიტანეთ ცლება როგორ ჩანს ამ სახურავში და მოდით გადავიტან ამ სახურავის პარამეტრებს ამ მიმდინარე ახალ დახაზულ სახურავზე. გამოვიყენებ იპერკას, დავაწყაბებ სახურავზე. ჩავთოთ მერე შპრიცი, დავაწყაბოთ ამ მეორე სახურავზე. რა თქმა უნდა, პარამეტრები შეიცვლებოდა ეხლა თავისთავად, იმიტომ რომ გადმოვიტანე მსგავსი შეფერვა თუ რაც იყო და ხელახლა ჩავწეროთ ეს რიცხვები. ანუ რიცხვები ამ შემთხვევაში 900 იქნება, რომელთაც დავწერ ისევ დავლა. ესე იგი, ამ ღერძზე ვისაუბრე, აი ეს ღერძი. თავისთავად, რომელიც აქ არის, თქვი რომ შეიძლება ზედმეტია მეთქი და რეალურად მასა ზედმეტია, რა თქმა უნდა. ან გამომდინარე აქედან, თუნდაც თუ დავხაზავდით იმ ადგილიდან, საიდანაც გვჭირდებოდა, უფრო სწორი იქნებოდა, მაგრამ როგორც გითხარით, ერთგვარი დამატებითი მართვისაშუალება საჭირო შემთხვევაში რომ იცოდეთ. დავაწყაბე ამ წერტილში არჩეული მაქვს მო საბ ელემენტ და მოვიტანე ამ წერტილამდე. ანუ ღერძი დავამოკლე. მეგონი ცოტა გამექცა, კი ბატონო, აი შევამჩნი მე რომ შეიცვალა ოდნავ ცვლება. უკან დავაბრუნე მოქმედება, რა თქმა უნდა. აქ შევხედოთ აქ როგორ აგვაქვს. აქაც როგორ ჩანს არ აქვს სწორად არის დახაზული, კი ბატონო, შიდა ხარედან შექმნილი ღერძი უნდა შემოწიო გადაკვეთაზე, მაგრამ ესეც არ მომწონს. ხა როგორ ჩანს იმ პარამეტრების შეცვლის შედეგად ეს ციბო იგაიწია, ისე რომ დავაწყაბოთ ამ ციბოზე. ჩავრთოთ offset edge და დავსვათ ამის პირზე. წესით ასე დავხაზე, მაგრამ ალბათ გადმოტანამ შეიტანა ეს ცვლილებები და ანალოგიურად ესაც მოსაწევი აქეთ. დავაწყაბეთ ამ ციბოზე და გამოწიოთ, მივაბჯინოთ ამ პირზე. მოკლედ გავასწორე. აღარ დავუბრუნებ უკვე ვიდეოს უკან, მოქმედებს უკან, რომ ნახო რა პრობლემა მოხდა. უბრალოდ სავარაუდოდ, ეხლა შეიძლება ხაზვი დროს მე შემეშალა, არ მივაქცია ყურადღება, შესაძლოა პიპეტკით როდესაც გადავიტანე იმ პარამეტრების საფუძველზე შეიცვალა ცოტა პოზიციური მდგომარეობა ღერძის მიმართ და ამიტომ ცოტა გადაადგილდა და გადმოადგილდა. იმიტომ ის არის მრავალქანობიანი, ეს არის ერთქანობიანი, ამიტომ ლოგიკური უფრო სწორი იქნებოდა თუ ალბათ აქედან გადმოვიტანდი აქით. მოკლედ ეს არ არის ხა საგანგაშო, არ არის მნიშვნელოვანი თემა. თავારે რომ ჩვენ გვეძლება საშუალება კიდე დახრა გავაკეთოთ ამის, იმიტომ რომ ძალიან მაღალი გამოდის მეგონი ეს სახურავი. ხო, ეს კოჭა, რომელიც აქ ჩვენ შევქმნით, 3 მეტრიანი სიმაღლის გვაქვს და ეხლა ამ ხელაზე იყოს აწეული სახურავი, მე მგონი არ წარმოადგენს აუცილებლად. ქანობი ისევ გაკეთება თავისთავად ეს 25 გრადუსიანი და მოდი გავასწოროთ ეხლა. ჩვენ შეგვიძლია სამდაში გავასწოროთ, მაგრამ ასეთი მართვისაშუალების გასწორება მე ყოველთვის გირჩევთ ხოლმე გააკეთოთ, რა თქმა უნდა. წერტილის გამოყენებით. იმიტომ რომ შესაძლოა ზუსტად იქ არ დასვათ, იმიტომ რომ ხა კონკრეტულ წერტილის დროს აი პრობლემებს შევეხები, მაინც რა ხდება. ეხლა როდესაც კიდევ კონკრეტულად წერტილს, მაგალითად ამას და ვაკეთებ გადაადგილებას ვერტიკალურად ქვემოთ, ხო ჩართულია გადაადგილების ხელსაწყო და უნდა ჩამოვიტანო ვერტიკალურად ქვემოთ. ხშირად აბავენ ხოლმე არასწორ წერტილს. ანუ რატომ ხდება რომ ვირჩევთ რაღაცა არა გასაწყულ წერტილს, ეს სხვა საკითხია, მაგრამ ეხლა დასმა შეიძლება არ მეაქცია ყურადღება, იმიტომ რომ რატომ უნდა გამესაზღვრა და რატომ უნდა ვიქრო, მანდა მაინც ეს წერტილი ეგ სადაც უნდა დაიდეს. ხო, ანუ გულისხმობ, რომ არასწორად ხდება ხოლმე ხშირ შემთხვევაში გადაადგილება, რაც მე პრობლემას იწვევს პროექტირებაში. ამიტომ ну мере უკვე როდესაც მიეჩვევით, ამიტომ აღარ ვიწყებ ეხა იმაზე საუბარს, მე გავთიშოთ მოდი ქვედა სართულის ჩვენება, თუ სა და როგორ და რანაირად უნდა იყოს განთავსებული. გავაკეთებ ჭრილს, ანუ რომელ წერტილზე იყოს მიბული, გავაკეთებ ჭრილს ბელეტაჟიდან, ну იმ თვალსაზრისით, რომ პრინციპში აქ ფასადით შეიძლება და მნიშვნელობა არ აქვს, თავારે ხედავდეთ აი ამ ასე ვთქვათ კოლონას. ეგრეთ წოდებულ ჭრილში ამ ფასადში, ხო, ვიუპორტს გავხსნი, გინდა ფასადი, გინდა ჭრილი, ნუ ახლა სულ ჯერითადა ჭრილს ვიწე, ვირჩევ ჭრილს ამოვიჩევ ისევ. ჩართულია პირველი, დავატარე აი ამ ადგილიდან. ხარი აქე დავაწკაპე. როდესაც ისწავლეთ მე ჭრილებს და ფასადებს, აქ დამჩენია ეს 29, რომელიც ალბათ ზედმეტია, წავშლი მე.
ამ ყველა ჭილს არ ვიყენებ დოკუმენტირებისათვის, ვიყენებ როგორც თვით მხოლოდ სამუშაოთ, აი ეს არის ჩვენი სახურავი, ეს არის ჩვენი კოლონა და შეგვიძლია პირდაპირ დაწევა გავაკეთოთ, ხო? მოუკიდოთ ამ წერტილს ხელი, ჩართული არის გადაადგილება, გაჩვენეთ უბრალოდ მაუს და ჩამოწია ესე ვერტიკალურად დავსვი ამ ნაწილზე, ხო? თუ მანდამაინც ჯენით გვინდა გავაკეთოთ, ეს არ შესაძლებელია თავისთავად, აქ შესაძლებელი იქნება როგორც გახსოვთ, ჯერ არ განსაზღვრეთ, ხო? თუ განსაზღვრეთ აქ სახურავი კოჭები გავაკეთე, კი გავკეთებია, აღარ მახსოვს და მოდით გადავათვალე ყოველ შემთხვევისათვის. კი, გაკეთებული გვაქვს იზოლაცია, ფიცარი გვაქვს, გადახურვა, იმისთვის კი ბატონო, კრამიტი და ქვემოთ გვაქვს გიფსო კარდონი, რა შეიძლება რაღაც რაღაცები შეიცვალოს. ესე იგი, კოჭებმა უნდა გაიაროს აი ამ ადგილას და ფაქტურად სწორი ვარიანტი ჩვენ შემთხვევაში ზემოთ მერე ფიცარია, მერე ის გადახურვა არის, იქნება აი ეს ზოლი თუ დაევჯინება აი ამ ასე ვთქვათ კოჭს. უფრო სწორი იქნება თავისთავად დაბჯენის დროს, იქ ჩაჭრები უნდა გაკეთეს ალბათ და ეს სავარაუდოდ უნდა ჩაიჭრას იმ დახრით, რა დახრაც ეს იქნება და ალბათ თუ მანდამაინც ახლა პლუს კონსტრუქციაზე ვისაუბრებთ, ესე იგი აი ამ ზედაპირზე აი ამ ნაწილით უნდა დაევჯინოს. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია გამოიყენოთ დამატებითი საშუალებები, როგორც არის შევეხე ამ განაპირა წერტილს, ლურჯი წერტილი გაჩნდა, საიდანაც ტრასირებას ვაკეთებ, სახურავი მონიშნულია, წინასწარ უკვე ვაწყობებ ამ წერტილში და ჩავმოვაკ ვერტიკალურად დაბლა ვაკეთებ ამაზე დაბჯენას. Ну, დანარჩენი ზედმეტი რაც იქნება, ნახოთ სამდაში, კოჭებს გულისხმობ, რა თქმა უნდა, ის წაიჭრება იმ ცოდნის საფუძველზე, რაც ჩვენ უკვე ვიცით. მოუჭრით ზედმეტს, რაც არ გჭირდება. მოკლედ, აი ეს იყო სახურავის განთავსება. მოდი ბარემ წაჭრაც. შეგვიძლია წაჭრა არ გავაკეთოთ, შეგვიძლია დახრა გავაკეთოთ. Ну, ეს უკვე ჩვენზეა, რა თქმა უნდა, დამოკიდებული. აქ ჩვენ ჯგუფში გვაქვს ეს შექმნილი, მოდი საცმენს ჩავთავ, ექსკერტი დავაწვევი, მოვნიშნავ ამას. ესა გვაქვს კოლონა, როგორც გახსოვთ, და გვაქვს მართვის დამატებითი საშუალებები, როგორც არის ზედა წერვალის, ანუ ტოპის და ძირის შესაბამისად დახრილობის ცოლა, ანუ ტოპი არის და ეს მონაკვეთი, საიდანაც შეგვიძლია ჩავწეროთ ჩვენთვის სასურველი გრადუსი 25 გრადუსიანი დახრა გვაქვს, მაგრამ ვისაუბრებ ახლა გრადუსებზე. რა თქმა უნდა, თავისთავად როგორ გამოთვალოთ და როცა შევიყვანთ აქ ჩვენთვის ასროგავდეს ოკეიზე მიიღეთ გასწორებულ პოზიციას. Ну, რაც შეეხება ახლა გრადუსებს, რა თქმა უნდა, აქ მნიშვნელოვანია რომელი არის მხარე, ანუ ჩვენთვის პირდაპირ მნიშვნელობით არ გადააკეთებს იმ გადაადგილებაზე, რაც გვინდა, ხო? მაგალითად, პირობითად მოდი ჩავწერ ჯერ 25 გრადუსს, რომ გასაგები იყოს. ანუ მხარე, როგორც ხედავთ, ხო, აიწია ის ზემოთ მინუს თუ გავაკეთებდი დაიწევდა დაბლა. ეხლა რეალურად რა გამოდის? კოლონის სიმაღლის მართვა იმ წერვალიდანაც ფაქტურად შეიძლება თქვა შესაძლებელია თავისთავად, ხო? ასევე შესაძლებელია აქიდან, მაგრამ დაუშვათ თუ ჩავწერდი იქ, მაგალითად მინუს 25 გრადუს დახრას, ხედავთ რომ არ გაკეთებინათ მინიმუმ 1 გრადუსიანი დახრა, ანუ რჩება ისევ რა, რომ ხარე, რომელსაც ვატრიალებთ იწევა ზედა ნაწილში, ამიტომ რამდენად მისაღები იქნება დავტოვის 25. ასეთი გათვლა თქვენზე იქნება დამოკიდებული, მაგრამ ატყობთ ხო, რომ ეს 25 გრადუსიანი არ არის, ეს 25 გრადუსიანი ათვლას იწყებს ვერტიკალიდან, ანუ 90 გრადუსად ითვლება ჰორიზონტალი და ათვლას ვერტიკალიდან იწყებს. კიდევ ერთხელ გასაგები იყოს. ჯობი ალბათ ცოტა შევჩერდი ამაზე, იმიტომ რომ ხშირად მე ვერ ითვლიან სწორად. იგი პარამეტრი 90 გრადუსიანი ეს არის, ათვლას იწყებს ვერტიკალიდან, ამიტომაც გამოდის ეს 85. ესე იგი სრულად გასაგებია რა დახრილობის უნდა იყოს. ამის ათვლა 25 იქიდან ხდება. ამის პირიქით აქედან ხდება, ამიტომ 90 მინუს 25-ია, ხო? შესაბამისად უნდა იყოს ჩაწერილი რა 65 გრადუსი, ხო? მიიღებთ ამ დახრილობას. ესაც შეეხებოდა მწერვალის დახრას და როგორც გითხარით, რა თქმა უნდა, საჭირო შემთხვევაში წაჭრა შეგვიძლია გააკეთოთ. ჭრილი გვაქვს აქ. ეს არის ჩვენი კოლონა. და შეგვიძლია მოკიდოთ ახლა ამ მწერვალს ხელი და გამოიყენოთ სიმაღლის შეცვლა stretch height. რო არ ვითვალოთ გრადუსები, პირდაპირ შეგვიძლია ეს გადმოტანა გავაკეთოთ. გადავიდეთ სამდეში, მივიღეთ პოზიციურად ისეთი მდგომარეობა, როგორც გვინდა, შეგვიძლია დავააქტიუროთ ახლა პიპეტკა, დავაწყაბოთ ამ კოლონას. მერე control alt it ჩავთე მიჭირავს შპრიცი. Ну, შეგვიძლია იქ ჩართოთ, მე უბრალოდ გახსენებ control alt ო დააწყებით ეს ბოლო, შეგვიძლია დააწყაბოთ და შეიტანოთ ცვლილებები ამ დანარჩენ კოლონებშიც. Ну, ფაქტურად აი ესეთი მოქმედებებით
შევცვალეთ პოზიციური მდგომარეობა. კიდევ ერთხელ შევეხები, რა თქმა უნდა, დოკუმენტირებაზე რომ გადავალთ, ანუ კონსტრუქციულ ნაწილის განხილვას და მერე დოკუმენტირებაზე, რა თქმა უნდა, რაღაცა ცვლილებები შესაძლოა იქ მერე გავაკეთოთ. ჯერ ამას ვაკეთებთ პირობითად, ერთგვარი შენობის პროექტირება გახსენებთ, ამიტომ მოგვიწევს მერე ხელმეორედ ამის კეთება. ხშირად მისვლავ ამ კითხვას, რატომ თავიდანვე არ ვაკეთებთ ყველაფერს, აქ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იმიტომ რომ სასწავლო ვარიანტია ეს და არა ისე რომ გაჩვენოთ პროექტი როგორ გავაკეთებდი სინამდვილეში. გამომდინარე აქედან, როდესაც ისწავლეთ მუშაობას და მართვას, მე თვითონ გადაწყვიტავთ, როდესაც დახაზავ ამ კოლონას, სახურავს, წინას არვე განსაზღვრო სრული შემადგენლობა, სრული პოზიცია და ასე, ყველა ის ძირითადი ნაწილი, რაც რეალურად ჩვენებობა სჭირდება, რა თქმა უნდა, ან წინასარ, ან მსგავსი მეთოდით იმუშავებთ, შექმნით ჯერ სამგანზომელო ვირტუალურ შენობას და მერე უკვე კონსტრუქციულ ნაწილზე იზრუნებთ, როგორ გააკეთოთ შეუღლება. თუმცა ნაწილობრივ შეიძლება ითქვას, იგივე ახლა ეს კონსტრუქციულ ნაწილათაც შეიძლება ჩავთვალოთ, იგივე ეს მოქმედებები, რაც ახლა შევასრულეთ, როდესაც განვიხილე რომ აქ თურმე სიცარიელე მქონია, ქვემო და გიფსოკარდონია და ლოგიკურად განსაზღვრა სად უნდა ყოფილიყო მოთავსებული ეს ელემენტი, ხო, რაც ახლა აქ გავაკეთეთ. Ну, ხვდებით რომ ახლა კოჭი გვაქვს ჩვენ ამ შემთხვევაში AM სიმაღლეზე. თავისთავად იქიდან წამოვა ხა სხვა კოჭი, რომელსაც უნდა გაიაროს მე ამაში. აი, მაგრამ გადაკვეთებზე მექნება მე საუბარი, რა თქმა უნდა, როდესაც კონსტრუქციულ ნაწილზე გადავალთ. სამდღეს შევხედოთ, აი ეს არის ჩვენი ამჟამინდელი ჯერჯერობით თემა და ну, მომდენო ვიდეოში უკვე ვისაუბრებ იმაზე, თუ როგორ დაანჩენი გავაფორმოთ, აი ეს 4 წალი კოჭი გავაკეთოთ, აი ეს მონაკვეთი შევქნათ აქ და ასე შემდეგ.